როგორ მიმდინარეობს წინასაარჩევნო პროცესები? იცავენ თუ არა პოლიტიკოსები კორექტულობას ოპონენტების მიმართ? ამის შესახებ ლელოს წევრი გიორგი მელაძე ისაუბრებს ჩვენს ეთერში. გიორგი, მოგესალმები, მადლობა იმისათვის, რომ მოგწანდით და იღებ გადაცემაში მონაწილეობას. მოდი, პირველ რიგში შევაფასოთ ზოგადად საარჩევნო გარემო, რა იყო უჩვეული და უჩვეულო წინა არჩევნებისაგან, რა მოგწონს, რა არ მოგწონს, შემდეგ კი კონკრეტულ ფაქტებზე ვისაუბროთ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მოწონებაზე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ პირველ რიგში არაკონკურენტუნარიან გარემოში მიმდინარეობს არჩევნები. აგერ გუშინ ნახეთ დაჭრის ფაქტი, ოპოზიციის მხარდაჭერების დაჭრის ფაქტი, ასევე რუსთავში ნაციონალური მოძრაობის წევრი გალახეს. ამ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, მოსახლეობა დადის ჩვენს ქალაქში და ხედავს ელემენტარული პლაკატის გასაკრავი და ბანერის ჩამოსაკიდი ადგილი აღარ დატოვეს. მე მხოლოდ ერთი შტაბი ჭირდება, მრჩება, რომ ხარბი და ქაჯი, აი ქაჯი ადამიანები იქცევიან მხოლოდ ესე, რომ მარტო ჩემი გამოჩნდეს და სხვისი არა, მაგრამ ძალიან მარტივი მარკეტინგული გათვლაა, რომ ბევრი როცა ადამიანს რაღაცა ყოველდღიურად ხდება, ის აღიზიანებს და იმდენად უვიცები არიან ამ საკითხშიც, რომ ესეც ვერ გაითვალისწინეს, რომ ბევრი არ უნდა გაეკრათ და არ უნდა გაიღიზიანებინათ ხალხი. საზოგადოებაში 10-დან 9-ს კითხეთ და 10-დან 9-ს გიპასუხებთ, რომ ამდენი ესეთი სიხშირი პლაკატების გაკვრა არ მოწონს და აღიზიანებს. ნუ რა უნდა ვთქვა, იგივე არ გამკვირვებია მე მათი ასეთი მიდგომა არჩევნების მიმართ, იმიტომ რომ 9 წელია ხელისუფლებაში არიან და 9 წლის განმავლობაში რაც კი არჩევნები ყოფილა, ყოველთვის ესე იქცევიან და აუმჯობესებენ და აუმჯობესებენ ოღონდ უარესობის მხრივ არჩევნების წინასაარჩევნო პროცესებს. დიახ, გიორგი, თქვენ ახსენეთ აი პლაკატების თემა, ჩვენ გუშინ ამ თემასთან დაკავშირებით მოამზადეთ სიუჟეტი, სადაც ნაჩვენები იყო, რომ ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატის პლაკატზე იყო გადაკრული ზედ გახარია საქართველოსთვის პარტიის კანდიდატის პლაკატი და აი ამ გუშინ, როდესაც ვადევნებდი თვალს სოციალურ ქსელში მიმოხილვებს, იქ ნახე კადრები, როგორ პირიქით, ესე ვთქვათ, კონტრბრალდება, წაუყენა გახარიას პარტიის წევრებმა, წაუყენეს ევროპულ საქართველოს, იმასთან დაკავშირებით, რომ მათაც ჰქონდათ მსგავსი რამ გაკეთებული და ქალი მერობის კანდიდატი რეალურად პირველად ყავს გორის მუნიციპალიტეტში და მისი პლაკატი პირდაპირ გადახიეს სახის მიდამოზე იმისათვის, რომ ეჩვენებინათ, რომ ქვემოდან იყო სხვა პლაკატი. ზოგადად აი ეს დამოკიდებულება რამდენად ნორმალურია? ჩვენ მივეჩვიეთ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით იმას, რომ ძირითადად ნაცვლად იმისა, მითუმეტეს ეს ბოლო არჩევნები ჩემთვის განსაკუთრებული აღმოჩნდა სხვა არჩევნებისაგან, ჯერაც არ მომისმენია პარტიული პროგრამების შესახებ არაფერი. რა ძალიან მაინტერესებს არა მხოლოდ როგორც ჟურნალისტს, არამედ როგორც რიგით ამომრჩეველს, სამაგიეროდ უხვად მესმის სატელევიზიო ეთერებიდან თუ სოციალური ქსელებიდან ურთიერთ ბრალდებები და ლანძღვა გინება უფრო მეტიც. აი ამ ყველაფერს როგორ შეაფასებ? Ну, იგივეს გავიმეორებ, რომ არასდროს აი რაც ესენი არიან, არ მინახავს ნორმალურად ჩატარებული არჩევნები და არ მიკვირს, მაგრამ ცუდი ის არის და შესაძლებელი, რომ ოპოზიციის ჯგუფებმაც მიბაძეს მათ და აგერ თქვენ ახსენეთ და მეც გიდასტურებთ, ნახე იგივე ვიდეო, როგორ ურცხვას და აი ავი საშინელი კადრები, ძალიან ცუდი კადრები იყო ჩემთვის, როდესაც ალბათონ ეთერ ჯალაღანიას პლაკატი, აი როგორც თქვენ თქვით, გახიეს და დახიეს. Ну, ჯერ პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ქალბატონი კანდიდატია და იმედია სექსიზმში არ ჩამიტვლის არავინ ამ კომენტარს, მაგრამ ქალბატონია და პატივი უნდა მცეთ, ერთადერთი ქალბატონიანა პატივი უნდა მცეთ, დავაფასოთ და დადებითად მოვეკიდოთ მის მონაწილეობას. ამდენი მამაკაც კონკურენტში ერთი ქალბატონი შემოვიდა ბრძოლაში და ეს ძალიან დასაფასებელია. ძალიან წდება გული ოპოზიციური პარტიებიც, რომ ასე იქცევიან, თუნდაც გახარიას პარტია, რადგან ის დღეს ოპოზიციაშია და ამბობს, რომ ოპოზიციაშია. მაგრამ კიდევ და კიდევ გავმეორდები, რომ ისიც იმ გუნდის ნაწილი იყო წლების განმავლობაში, რომელიც ასე ატარებდა
არჩევნებს და მათ სხვანაირად არ შეუძლიათ იმ მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ არ იციან როგორ აწარმოონ ჯანსაღი საარჩევნო კამპანია. მე აი ვერც ერთ ფაქტს ვერ დამისახელებს, ვერც ტელემაყურე ვერ ამ დედამიწის ზურგზე, რომ ოდესმე ლელოს ვინმე პლაკატზე გადაეკრას ან შეურაცხყოფელი მესიჯები გაეგზავნოს. ერთადერთი პარტია ვართ, რომელიც ჯანსაღად საქმით შეიძლება დაიღალა ხალხი ამის მოსმენით, მაგრამ საქმით მარშალის გეგმით, კონკრეტული დაპირებებით, კონკრეტულ მიზნებზე აწყობით მოვედით პოლიტიკაში და მხოლოდ ვორიენტირებთ საქმეზე, საქმე გვაინტერესებს. და თუ სხვა პარტიებიც მიულენ ამ დასკვნამდე, რომ ცილის წამება ზღვარს, ბოღმას, ჯობია საქმეზე ვისაუბროთ, პოლიტიკური პროცესებიც გამოსწორდება და ჩვენ ქვეყანასაც ეშველება. წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთ ჩატარებულ არჩევნებში არც ქვეყანას აქვს შანსი და არც ჩვენ, რომ დემოკრატიულად და თავისუფლად განვითარდეთ. დიახ, დაახლოებით 10 დღე დარჩა, ზუსტად 10 დღე დარჩა, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ ბოლო 24 საათის განმავლობაში არ იქნებათ პოლიტიკოსებს საარჩევნო კამპანიის ჩატარების საშუალება, 10 დღეზე ნაკლები გამოდის უკვე, რომ დარჩა არჩევნებამდე და აქაც ისევ მივდივართ იქ, თუ როგორ მიმდინარეობს პოლიტიკური პროცესები, საარჩევნო პროცესები უფრო ზუსტად. წეღანა აღნიშნა, რომ ჯერჯერობით ჯერ კიდევ ვერ მოვისმინეთ პარტიების უმრავლესობისგან წარმოდგენილი საარჩევნო პროგრამა, თუმცა როგორც ამბობენ, მოგვიანებით აუცილებლად წარმოდგენენ ამას. ახლა რაც შეეხება თქვენს პროგნოზებს, როგორია თქვენი პროგნოზები, რა შეიძლება ვიხილოთ ამ 9 დღის განმავლობაში, თუ ისე გაგრძელდება ყველაფერი როგორც აქამდე? რა თქმა უნდა, ამ 9 დღის განმავლობაში უფრო და უფრო გააძლიერებს ქართული ოცნება ზეწოლას, მოსყიდვას, როგორც იქცეოდა მანამდე, ისე გააგრძელებს ახლაც. იქნება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, საჯარო მოხელეები, რა თქმა უნდა, ფულადი მოსყიდვა, როგორც იქცევიან, და 1000 მაქინაცია იმისთვის, რომ 43% აცდნენ. მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად ისეთი ნიჰილიზმია საზოგადოებაში დღეს, რომ გამორიცხულია ქართული ოცნება 43%-ს აცდეს. და აი მერე კი ნამდვილად მოუწევს იმ ვალდებულებების შესრულება, რაც მან რომელზეც უარი თქვა, როგორ ფიქრობთ, ის დაუბრუნდება იმ რეჟიმს ხელშეკრულების შემდეგ? თუ და მე დარწმუნებული ვარ 43%-ს ვერ აცდნენ ისინი, აუცილებლად მოუწევს იმ ხელშეკრულების პირობების შესრულება. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე უარის თქმის შემთხვევაში აუცილებლად მოყვება კონკრეტული ადამიანების მიმართ კონკრეტული სანქციები ევროპიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან, იმიტომ რომ მათ სხვანაირად უბრალოდ ვერ დაელაპარაკები. რამდენჯერაც რაღაც ხელშეკრულებაზე ხელი მოაწერეს და პირობა დადეს, იმდენჯერ გადაგვაგდეს. შესაბამისად, ახლა უკვე ჩვენ ვართ ევროკავშირზე და ამერიკაზე დამოკიდებული, რადგან ქართული ოცნება 43%-ს ვერ აცდება და ამ შემთხვევაში უცხოეთი უნდა გააქტიურდეს მათ წინააღმდეგ, მათ შორის პერსონალური სანქციებითაც. დიახ, გიორგი, ძალიან ხშირად, როდესაც მართველი პარტიიდან, ქართული ოცნებიდან ვიწვევთ ხოლმე პოლიტიკოსებს, ხაზს უსვამენ ისინი, რომ ოპოზიციის მიერ დაგვიანებული წინა საარჩევნო აქტივობები არის მიზეზი იმისა, რომ კონკრეტულად 3 ოქტომბრისთვის ემზადება ოპოზიცია და არა არჩევნებისთვის. ანუ გულისხმობენ იმას, რომ ოპოზიციას ნებისმიერი შედეგის მიუხედავად სურს, რომ გაყალბებაზე ისაუბროს, თუნდაც ხმების დაკარგვაზე ისაუბროს და ასე შემდეგ. რეალურად რა ხდება? რატომ არ აქტიურობს, როგორ ფიქრობ? აი ცოტა ხნის წინ საუბრობდი საზოგადოებაში არსებულ ნიჰილიზმზე. ოპოზიციას ხომ არ გადაედო ეს ნიჰილიზმი, რომელზეც ამ მრჩევლებზე საუბრობდი? არა, არ მგონია, იცით რა, კი მიმაში გეთანხმებით, რომ უფრო ნაკლებად აქტიურები არიან, მაგრამ არსებობს ეპიდვიდარება და ეპიციტუაცია ქვეყანაში. ეს ერთი მიზეზია იმისა, რომ მასშტაბური გასვლები და მოსახლეობასთან შეხვედრები იმ დონით არ აგვაქვს და იმ დოზით არ აგვაქვს, როგორც საპარლამენტო არჩევნების დროს. მაგრამ მე პირადად თითქმის ყველა ოპოზიციური პარტიამ ყავს ფეისბუქზე და ლაიქებული და ვხედავ, რომ დადიან შეხვედრებზე, წესების დაცვით და ხვდებიან ადამიანებს. ანალოგიურად ლელოც იყო რამდენიმე სოფელში და შეხვდა მოსახლეობის გარკვეულ ჯგუფს,
უბრალოდ მე მგონია, ნუ ესეთი ის მაქვს და ყოველ შემთხვევაში ლელოს ეს დამოკიდებულება აქვს არჩევნების მიმართ, რომ ეპიდ ვითარების გამწვავების გამო ვცდილობთ რომ ნაკლები კომუნიკაცია გქონდეს მოსახლეობასთან, იმიტომ რომ ისინიც დაზღვეულები იყვნენ ჩვენგან და ჩვენც მათგან ვიყოთ დაზღვეულები, რომ ეპიდ ვითარება არ გავაუარესოთ. ეს არის ლელოს მიზეზი იმისა, რომ რატო არ აქტიურობს, მაგრამ თქვენ თუ ნახავთ ლელოს გვერდს ყოველდღიურად ყველა რეგიონში ერთი აქტივობა მაინც ტარდება და რა ვიცი, ვცდილობთ ყველაფერს, რომ ხალხამდე მივიტანოთ ის პროგრამები, რომელიც ჩვენ გვაქვს. მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ წინასწარ ვემზადებით 3 ოქტომბრისთვის, ეს არის სრული სიცრუე, რადგან როდესაც კი ჩვენ თქვით, რომ არჩევნები გაყალბდა, ამის უამრავი ფაქტი დაიდო, თუნდაც არ გულისხმობ მე უბანზე გაყალბებას, გაყალბება მოსყიდვაც, გაყალბება რესურსის გამოყენებაც, გაყალბება დაშინებაც. აიპის თანამშრომლები პირდაპირ უბნებზე იდგნენ სიებით და ფულს არიგებდნენ, ამის კადრებიც არსებობდა, თუ ვიღაცას მეხსიერება ღალატობს ქართული ოცნებიდან, შეუძლია ამოიღოს და ნახოს ეს კადრები. ასე რომ ჩვენ არაფრისთვის არ ვემზადებით, მაგრამ ჩვენ ვიცით 90% რო ქართული ოცნება ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ არჩევნები გააყალბოს. და აი თქვენ თუ ბატონებო აქედან მოგმართავთ, შეეცდებით და გააყალბებთ ქართველი ხალხის არჩევანს, აი მაგ შემთხვევაში 3 ოქტომბრიდან ძალიან მასშტაბური აქციები გელით. დიახ, და ბოლოს მოდით მითხარით იდეალური გარემო, მართალია ვეღარ აღარ არის დიდი დრო, მაგრამ აი ეს 9 დღე როგორი შეიძლება იყოს? მე არ ვიცი რამდენად გაითვალისწინებენ პოლიტიკოსები, რომლებიც ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აქტივისტები და მათი პარტაქტივის ნაწილი, ასე ვთქვათ, მათთან შეუთანხმებლად მოქმედებს, თუნდაც როდესაც პლაკატების ერთმანეთზე გადაკვრა ხდება და ასე შემდეგ. რას ურჩევთ მათ? არ ვიცი რამდენად გაითვალისწინებენ თქვენს ან ჩემს რჩევას, ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ გამსხდარიყვნენ თუნდაც ტელეეთერებში, ბოლოს მოეძებნათ საშუალება იმისა, რომ მიეტანათ ამ მრჩევლამდე საკუთარი პროგრამა, რომელსაც ამაოთ ველოდებით უკვე აი ამდენი ხნის განმავლობაში. აი მაგ საკითხს მინდა ზუსტად შევეხო, ჩვენგან დამოუკიდებლად მოქმედებენ რო ამბობენ, შესაძლებელია მათგან დამოუკიდებლად მოქმედებენ, მაგრამ როდესაც შენ პლაკატების გასაგზავნად უშვებ აქტივს, თუ მათ მკაცრად გააფრთხილებ, რომ არავის პლაკატზე არ გადააკრა, ისინი არ გადააკრავენ, რადგან ისინი არიან შენ დაქირავებული ადამიანები, რომლებსაც კონკრეტული საქმის კეთებაში რაღაც დოზით ფულს უხდი. შესაბამისად, შენი ქვეშემდობია და შენ თუ გააფრთხილებ მკაცრად, რომ შენ არ უნდა გააკრა სხვის პლაკატზე ჩვენი პლაკატი, ის აუცილებლად გააკეთებს იმას, იმიტომ რომ იმ საქმეში ანაზღაურებას ელოდება. მაგრამ არ აფრთხილებენ და მე ნაკლებად დამაჯერებლად მგონია, პირიქით მათ სიბოროტის ბოღმის ღვარძლის კამპანია აქვთ და პირიქით ეუბნებიან, რომ მიდი იმათ პლაკატებს გადააკარი და ამით ბოდიში გაი ესე უხეშად ვიტყვი, кайფობენ. მე მოუწოდებ მათ, რომ გააქვთ ძალიან დიდი რესურსი ყველანაირად და ამ სხვისი პიროვნებების, ოპოზიციური პარტიების ლიდერების, წევრების შეურაცხყოფას, დამცირებას, აბუჩათაგდებას მაინც თავი დაანებეთ და ერთხელ ისეთ გარემოში ჩავატაროთ არჩევნები, რომ ერთმანეთის ლანძღვის და ერთმანეთის დისკრიმინაციის გარდა საქმეზე ვისაუბროთ. საქმეზე ბატონებო, აგერ ხომ იძახით, რომ ერთადერთი პოლიტიკური ძალა ხართ. მოუბრძანდით, გავგვაცანით პროგრამა, რას აპირებ, ონ ისი არა, ეს აშენდება, ის გაკეთდება, ეს ედაპირა კონკრეტული გეგმა გვაჩვენეთ. რანაირად როგორ აპირებთ, თუნდაც ინვესტორების, თუნდაც ინფრასტრუქტურის მოწყობას, თუნდაც ხალხის უკეთეს მდგომარეობას ჩაყენებას, დოლარის დაწევას, ეკონომიკურ ზრდას, რომელზეც ორ ციფრაო გვეუბნებით და ეხლა თუა 11%-იანი უნდა ყოფილიყო 25%-იანი, თქვენ რომ ნორმალურად გემუშავათ, ამ ყველაფერს თუ გვანახებთ, ხო? ჩვენს დაუინტერესდებით და ჩვენსასაც გაჩვენებთ, მე ურთიერთთანამშრომლობა თუ თქვენი კეთილნება იქნება, ურთიერთთანამშრომლობა შედგება და ერთად ამ ქვეყანას უშველით. ეს არის ნორმალური გარემო, მაგრამ მაგა კიდევ და კიდევ გავემეორებ, რომ ამათმა უბრალოდ ეს არიცია, სიმბინძურის თესვის გარდა მეტი არაფერი შეუძლია და შესაბამისად არ მაქვს მე იმის მონოდინები, რომ ეს 9 დღე რამე კარგისკენ შეიცვლება.
Ძალიან კარგი, მადლობა გიორგი იმისათვის, რომ გაგვიზიარე მოსაზრებები. იმედია მშვიდობიან გარემოში ჩაივლის მომავალი არჩევნები. მან კიდევ ერთხელ მადლობას გიხდი იმისათვის, რომ მოგწანდი და იღებდი გადაცემაში მონაწილეობას. დაგემშვიდობები. მადლობა, კარგად ვზრუნდებით.